ხონში სოციოლოგიური კვლევა ჩატარდა, გამოკითხვა ჩეხური არაკომერციული ორგანიზაციის ფარგლებში ადამიანი გაჭირვებაში პროექტის ფარგლებში განხორციელდა. კვლევის შედეგებში აისახება მოსახლეობის საჭიროებები და გამოვლინდება თანამონაწილეობის ინოვაციური მიდგომები. კვლევის დასრულების შემდეგ შესაძლებელი გახდება დაინტერესებული მხარეების კოორდინაცია, ბენეფიციართათვის მომსახურების გაუმჯობესება და სხვა საჭიროებებზე რეაგირების პოლიტიკის შექმნა. კვლევის მიზანია გამოვლენილი პრობლემების და საჭიროებების საფუძველზე მოხდეს სოციალური მომსახურების სფეროს ექსპერტული ანალიზი. კვლევის შედეგებზე დაყრდნობით შემუშავდება ადგილობრივი სოციალური ჩართულობის სტრატეგია და 2017-2018 წლების სამოქმედო გეგმები. უნდა აღინიშნოს, რომ მსგავსი კვლევა, სიღრმისეული კვლევა დღემდე არცერთ მუნიციპალიტეტში არ ჩატარებულა და მის შედეგებს სხვა დაინტერესებულ პირებთან ერთად ელოდება საქართველოს შრომის ჩანმრთელობისა და სოციალური დაცვის სამინისტრო. კვლევის ფარგლებში სხვადასხვა მოწყვლადი ჯგუფის წარმომადგენლები გამოიკითხნენ. გამოკითხვაში პროექტის ფარგლებში შექმნილი მრჩეველთა საბჭოს წევრებმაც მიიღეს მონაწილეობა. გამოკითხვის მიზანი 4 მუნიციპალიტეტში, ხონში, ზუგდიდში, ტყიბულში და გორში კვლევის შედეგებზე დაყრდნობით სოციალური ჩართულობის სტრატეგიის შემუშავებაა. ჩვენ დღეს ვიხდება მუშაობა სამვეხლა ჩეხური არასამთავრობო ორგანიზაცია პინის მიერ ტარდება. ტრენინგი არის გამოკითხვა და ჩვენი ჩართულობა ამ პროექტში. ძალიან დიდი მნიშვნელოვანი ეს სოფლის გიორა რაიონის მუნიციპალიტეტის მოსახლეობისათვის, ალბათ გაუმჯობესდება სამედიცინო მომსახურების სერვისი. ხონის მუნიციპალიტეტში კვლევა საქართველოს სტრატეგიული კვლევებისა და განვითარების ცენტრის სპეციალისტებმა განახორციელეს. შედეგები უახლოეს მომავალში გახდება ცნობილი. პროექტი სოციალური დაცვის საკითხებზე მომუშავე არასამთავრობო ორგანიზაციების ჩართულობის გაძლიერება სტრატეგიულ დიალოგში საქართველოში ჩეხეთის საგარეო საქმეთა სამინისტროს მიერ არის დაფინანსებული.